დღეიდან ძალაში შედის ევროკავშირში უვიზო რეჟიმის შეჩერების ახალი მექანიზმი. ევროკომისიის მიერ გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნულია, რომ ის უფრო მკაცრი იქნება ვიდრე წინა ვერსია. მექანიზმი რამდენიმე მნიშვნელოვან ცვლილებას ითვალისწინებს. შეჩერების ამოქმედებისთვის საჭირო ზღვრის შემცირებას. ახალი წესები ევროკავშირს საშუალებას აძლევს უფრო სწრაფად მოახდინოს რეაგირება პრობლემებზე. მექანიზმი მუშაობს ეტაპობრივად. პირველ ეტაპზე შეჩერება შეეხება დიპლომატიური, სამსახურეობრივი და ოფიციალური პასპორტების მფლობელებს, ხოლო მეორე ეტაპზე თუ პრობლემები არ მოგვარდება, შეჩერება გავრცელდება მთელ მოსახლეობაზე. ახალი მექანიზმის მიზანია ევროკავშირმა უკეთ გაართვას თავი უვიზო რეჟიმებთან დაკავშირებულ გამოწვევებს. ევროკომისია აცხადებს, რომ საქართველომ დაარღვია ვიზა ლიბერალიზაციის დიალოგის ფარგლებში აღებული მრავალი ვალდებულება და ვერ შეასრულა ევროკომისიის რეკომენდაციები. კომისია გამოთქვამს შეშფოთებას საქართველოში ფუნდამენტური უფლებებისა და თავისუფლებების დარღვევების გამო. ევროკომისიის ანგარიში მოიცავს 64 ქვეყანასა და ტერიტორიას, რომლებთანაც ევროკავშირს ამჟამად უვიზო რეჟიმი აქვს. თბილისის საქალაქო სასამართლომ ოთარ ფარცხალაძის აღკვეთის ღონისძიებაზე იმსჯელა. მას პატიმრობა დაუსწრებლად შეეფარდა. ბრალდების მხარე ფარცხალაძისთვის წინასწარ პატიმრობას ითხოვდა. ამავდროულად ფარცხალაძეზე საერთაშორისო ძებნა ცხადდება. ყოფილი მთავარი პროკურორი საგამოძიებო უწყებამ ლევან ჯანგველაძის მკვლელობის ორგანიზატორად გუშინ დაასახელა. უწყების განცხადებით სწორედ ფარცხალაძე ხელმძღვანელობდა ორგანიზებულ ჯგუფს, რომლებმაც მიმდინარე წლის მარტში თბილისის ცენტრში ბიზნესმენის შეკვეთით და ანგარებით მკვლელობა ჩაიდინა. შეგახსენებთ, უშუალო მკვლელობისთვის უვადო პატიმრობა უკვე მისჯილი აქვს ყოფილ სპეცრაზმელს გელა უძილაურს. საქმეში ფიგურირებს კიდევ რამდენიმე პირი. უამინდობა საქართველოში თოვლმა საავტომობილო გზებზე პრობლემები შექმნა. საავტომობილო გზების დეპარტამენტის ცნობით ინტენსიური თოვლისა და დაბალი ტემპერატურის გამო საერთაშორისო მნიშვნელობის ახალქალაქი კარწახის და ახალციხე ნინოწმინდის საავტომობილო გზებზე დროებით იზღუდება მისაბმელიანი, ნახევარმისაბმელიანი ავტოტრანსპორტის მოძრაობა, ხოლო დანარჩენი სახის ავტოტრანსპორტის გადაადგილება თავისუფალია. რთული მეტეოროლოგიური პირობების გამო აკრძალვები და შეზღუდვები დაწესებულია კურორტ გოდერძი უტყისუბნის მონაკვეთზეც. უკრაინის პრეზიდენტმა Fox News განუცხადა, რომ უკრაინა ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერის გარეშე ომში დამარცხდება. ვოლოდიმირ ზელენსკის თქმით, ამერიკის სამხედრო მხარდაჭერის გარეშე უკრაინა რუსეთის საჰაერო თავდასხმებს ვერ მოიგერიებს. კიევი საჰაერო თავდაცვის სისტემებში ამერიკულ რაკეტებს იყენებს. უკრაინის ჯარი ფრონტის ხაზზე იმ იარაღითა და საბრძოლო მასალით იბრძვის, რომელსაც შეერთებული შტატებისგან ყიდულობს. ზელენსკიმ ასევე განაცხადა, რომ უკრაინას არ შეუძლია უარი თქვას თავის ტერიტორიებზე რუსეთთან ომის მშვიდობიანი მოგვარების ფარგლებში, რადგან ეს ეწინააღმდეგება უკრაინის კანონმდებლობას, საზოგადოების პოზიციას და ადგილზე არსებულ რეალურ ვითარებას. თურქეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ანკარამ და ერევანმა სამსახურეობრივი პასპორტების მფლობელებისთვის სავიზო პროცედურები გაამარტივეს. აღნიშნული შეთანხმება ძალაში 2026 წლის 1 იანვრიდან შევა. ორივე ქვეყნის დიპლომატიური, სპეციალური და სამსახურეობრივი პასპორტების მფლობელებს ელექტრონული ვიზის აღება უფასოდ შეეძლებათ. აღნიშნულიდან გამომდინარე, თურქეთი და სომხეთი კიდევ ერთხელ ადასტურებენ ერთგულებას ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების ნორმალიზების პროცესის გაგრძელების მიმართ. ყოველგვარი წინაპირობა გარეშე სრული ნორმალიზების მიზნით დასძინეს თურქეთის საგარეო საქმეთა სამინისტროში. სამხედრო წვრთნების ფარგლებში ჩინეთმა ტაივანის მიმართულებით რაკეტები გაუშვა. ინფორმაციას ამის შესახებ როიტერსი ავრცელებს. როგორც მედია წერს, ჩინეთის სამხედრო წვრთნები ბოლო პერიოდის განმავლობაში ყველაზე მასშტაბურია. წვრთნების მეორე დღეს ჩინეთმა ბომბდამშენებთან და სამხედრო გემებთან ერთად ახალი უნივერსალური სადესანტო ხომალდები განალაგა. ტაივანის პრეზიდენტმა განაცხადა, რომ ჩინეთის წვრთნები არ შეესაბამება პასუხისმგებლიანი და დიდი სახელმწიფოსგან მოსალოდნელ ქცევას.